აი ეს კაი კაცი არის ბედელაძეების გვარის ბერმუხა თევდორე, იგივე ხუტაბაბუ, ტკბილი კაცი, უსაყვარლესი კაცი. და მოგვითხრობს, რა ვიცი, აი ვინ იყვნენ სოფელში კარგი მომღერლები, თვითონაც ამ კაცს ჩემი ბავშვობიდან მახსოვს. კაი მომღერალი იყო, კაკოც კაი მომღერალი იყო. ეგენი რა გვარები იყვნენ? ბედელაძეები. შენი გვარისა, ხო? ხო. გაიხარე. შენაც ხო გიყვარდა სიმღერა, მახსოვს? შემოგევლე ხუტაბაბუ, მაგრამ ვალიკომაც კაი სიმღერა იცოდა. ვალიკომაც. ამ უბანში, სადაც ეხლა შენ ცხოვრობ, მაჩაიძეებში, კობერიძეებში? კობერიძეებში იმდენად არ იყო და მაჩაიძეებში ელგუჟა მაჩაიძე. აა, ცხონოს უფალმა აღარ არის, ხო? ხო. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ვინ იყო? ნოე მაჩაიძე. ის აღარ არის. კიდევ. ანუ ქვემოთ, აი ქვემო შუა ზხვავაში, ქვემო ზხვავაში განთქმული მომღერლები, რომელი უბანი იყო, ვინები იყვნენ? საბიძა ობოლაძეებმა იცოდნენ კაი სიმღერა. ობოლაძეები, ხო? ხო. ეს არჩილა და ვაჟა და მაგენი? ხო. კი ბატონო, ძალიან კარგი ხალხი იყვნენ. საოცარი ხმა ქონა ვაჟას, აჩიკოსაც, ბორისასაც, ცხონებულს. ბიღიღოს იგივე. კარგი ხალხი იყვნენ ამ სოფელში, ამ დალოცვილში აღარ არიან. გული დაგვწყვიტეს, რა უყო, თედორე ბაბუ ასეა ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება წარმავალია, რას ვიზავთ? ხო. აი ეს არის, რა უყოთ. რა კიდე ვინებს გაიხსენებდი დავლიანიძეების უბანში? ვინ მღეროდა კარგად? დავლიანიძეებში იმდენად არ ვიცი. იმდენად არ იცი. გამიგია ისაკი, იგივე სიკო, ჟორა. ქვათაძეებში იყო გურამი ქვათაძე. კაი მომღერალი იყო, თავისი ძმით დავავიწყდა სახელი იმის. აცხონოთ ღმერთმა. ყველანი, ვინც წავიდნენ და აღარ არიან. კარგი ხალხი ცხოვრობდნენ, მომღერლები, მშრომელები, ტკბილი ადამიანები და სამწუხაროდ ჩვენი სოფელი გაიხსენეს შთამომავლობა მათი და სოფლის შთამომავლობა იმათ სახელებს. ჩაწერილი იქნება მარადისობის უკვდავებაში მათ სახელები. კობერიძეებში ყარამანას მამა მღეროდა კარგად. ე, იმიტომ აქვს ყარამანას კარგი ხმა რა. ბერმუხა. ეს კობერიძეების ბერმუხა არის რა. ძალიან კარგი. კიდევ რას გვეტყოდით ხუტაბაბუ? კარგს რას გვეტყოდით ძველს, აი რას გაიხსენებდით? ჩლაიძეებში არ იმდენად არ. თქვენ რომელი სიმღერა გიყვართ ყველაზე მეტად? არ ვიცი აბა. მაინც რომელ სამღერი ხარ უფრო, აი ადვილი სამღერი და ტკბილი რომ არის, რო აი გულს რო ამშვიდებს შენთვის. არ ვიცი. მაგალითად აი ჩლაიძეებში სანდრო და სანდრო ჩლაიძე მღეროდა კარგად. გაიხსენე ესე იგი მაინც არა ჩლაიძეები. ზემოთ რო ცხოვრობდი, უბანი რო იყო ხო ჩლაიძეების. რა კარგი უბანი და როგორ აღარ არის გული მწყდება რა, როგორ დაიშალა უბანი. მისი და მაჩაიძეებში იყო გამოთხოვილი. მაგე რო იწყებდნენ სიმღერას, ნეტა ვერ გააჩერავ. აცხონოთ უფალმა ყველანი, გაახაროთ. მათი შთამომავლობა მის მოსაგონრად დიდხანი სიცოცხლე და კარგად იყვნენ. ჩაჩანიძეები იყვნენ აქეთკენ და ვალოდია ჩაჩანიძე მღეროდა კარგად. კი ბატონო, ჩაჩანიძეების გორა რომ არის, მათ ცხოვრობდნენ ჩაჩანიძეები, კი ბატონო. ზხვავა დიდი სოფელი იყო და ბევრ მრავალ გვარს მოიცავს, ვიცი და აქ გავიზარდე, აქ ავიდგი ფეხი ამ დალოცვილ სოფელში და კი წავედი ქალაქში სამწუხაროდ, მაგრამ მაინც გული მწყდება და ასაკში რომ მიდივარ, სულ აქეთ მომიწევს გული, რა ვქნა აქ. ჩემი ფუძეა და ჩემი წინაპრების დანატოვარია ეს ყველაფერი ამ დალოცვილში. ასე ვართ, რა უყოთ. უფროსი თაობა გვახარებს ახალგაზრდა თაობას და ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოთ კიდევ და კიდევ თედორე ბაბუ. და ჯანმრთელობა მოგცეს ღმერთმა, რომ დიდხანს იყო შენ ახარ ბედელაძეების ბერმუხა რა, შენ შემოგევლე. დიდხანი იცოცხლე და გაიხარე..